თავისუფალი საქართველოს პარლამენტისგან კატეგორიულად მოითხოვს საგაზაფხულო სესიის დაწყებისთანავე ძალდაკარგულად გამოცხადდეს 2009 წლის აგვისტოში შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებათა პაკეტი. თავისუფალი საქართველოს წარმომადგენლების განცხადებით, ვენეციის კომისიის ექსპერტთა სამართლებრივ დასკვნაში შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონთან დაკავშირებით აღნიშნულია, რომ ეს კანონი ზღუდავს მანიფესტაციების გამართვას 20 მეტრის რადიუსში, სამთავრობო შენობებისა და სტრატეგიული ნიშნულების ობიექტების შესასვლელებთან. ასევე კრძალავს ავტოკოლონებით მოძრაობასა და აწესებს ბევრ სხვა შეზღუდვას. 2009 წლის 9 აპრილის შემდგომ მიიღო პარლამენტმა შეზღუდვები 20 მეტრიან რადიუსში აქციების გამართვასთან დაკავშირებით, ისევე როგორც ავტოკოლონების მოძრაობა შეიზღუდა, ისევე როგორც მიტინგებზე სხვადასხვა ეკიპირებების დამონტაჟება. ჩვენ მაშინვე მიმართეთ საკონსტიტუციო სასამართლოს, მიმართეთ ვენეციის კომისიასაც. საკონსტიტუციო სასამართლომ უკვე დაასრულა საქმის განხილვა და ჩვენ ველოდებით რა გადაწყვეტილება იქნება გამოტანილი, თუმცა ვენეციის კომისიის დასკვნა არის უკვე გამოქვეყნებული, რაზეც დღეს გვქონდა საუბარი, რომლის მიხედვითაც გაზიარებული არის ყველა ის არგუმენტი, რომელიც ჩვენ მოძრაობამ და სხვა ოპოზიციურმა ჯგუფებმაც წარადგინეს საკონსტიტუციო სასამართლოში. დღეისათვის ამ საკითხზე გამოქვეყნებულია ვენეციის კომისიის დასკვნა, სადაც მე-15, 21, 24, 34 მუხლებში საუბარია 20 მეტრიან რადიუსში სამთავრობო შენობებთან მანიფესტაციის გამართვის აკრძალვის დაუშვებლობაზე, მოქმედი სისტემის განსაკუთრებულ სიმკაცრეზე, რომელიც არ იძლევა შეკრებებისა და მანიფესტაციების განხორციელების გარანტიებს. აღნიშნული კანონი უნდა იყოს შედარებით რბილი და გამარტივებული, ნათქვამია ვენეციის კომისიის დასკვნაში.